ემოცია, როდესაც ჩემს ქმარს ან ჩემს რომელიმე მეგობარს უთქვამს, რომ მოდი რა ორი დღით სადმე გავიდეთ, ბავშვები გავიყვანოთ. როგორც წესი ამ დროს ვამბობ უარს. და შემდეგ იწყება საუბარი, როგორი უჟმური ვარ, როგორ მოხუცად დავიბადე, როგორ მეზარება ყველაფერი, როგორ არ მინდა განძრევა და ასე შემდეგ. არა და ამ დროს მე მახსენდება მინიმუმ ოთხი ჩემოდანი, რომელიც ჩემი ჩასალაგებელია და დაწყებული კბილის ჯაგრისიდან დასრულებული ოთახის ჩუსტებით არაფერი არ უნდა დამავიწყდეს. სხვათა შორის ვცდილობ, რომ ანამ თავისი ჩემოდანი თვითონ ჩაალაგოს, მაგრამ ნუ ისეთი ჩალაგებულია, მერე თავიდან არის ჩასალაგებელი და ამიტომ როცა ცოტა დრო მაქვს ხოლმე, ნერვები არ მყოფნის და მაინც მე მიწევს ამის გაკეთება. აბა მზად ხართ? კი, მაგრამ ესე გავედით? არა, მე წამოიყენე. უკვე მზად ვართ და სამ ბავშვთან ერთად ორი დღით ქალაქიდან გასვლა უდრის დაახლოებით აი ამდენ ბარგს.